მოგესალმით კოლეგებო, კორუმი არის. ჩეხება დღის წესრიგს დამატებულია კენსაყელებში ეროვნული ბანკის საბჭოს წევრების არჩევა მეექვსე მეშვიდე საკითხად, განსახილველ საკითხებში 91 საკითხად, დადგენილი პროექტის საჯაროსამართლო სიურდულეებრივი საპენსიო სააგენტოს წლების ანგარიშების გარე აუდიტის განმახორციელებელი აუდიტორული ფირმის არჩევის შესახებ და ასევე დადგენილი პროექტის საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭოს წევრობის კანდიდატების შესარჩევი საპარლამენტო საკონკურსო კომისიის შემადგენლობის დამტკიცების შესახებ. რაც შეეხება საორგანიზაციო საკითხებს, პლენარულ სხდომის დღის წესრიგში უკვე ასახული არის აუდიტორული ფირმის არჩევის შესახებ საპენსიო სააგენტოს საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის მიერ წარმოდგენილი დადგენილი პროექტი, ასევე ასახული არის საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭოს წევრების შესარჩევი კომისიის შემადგენლობის დამტკიცების შესახებ დადგენილების პროექტი. კენჭი უნდა იყაროს კომიტეტის წინადადებას პლენარულ სხდომაზე კანდიდატურის განხილვის გარეშე კენჭის ხის ჩატარების შესახებ, შეეხება ამ შემთხვევაში ეროვნული ბანკის საბჭოს წევრებს. დაბიროს თანხმობა არის საჭირო ნანა ყენიშვილთან დაკავშირებით, გმადლობთ. და შემდეგი ასევე საბჭოს წევრების კანდიდატი თემურა ხომერიკი, მასაც რომ განხილვის გარეშე ეყაროს კენჭი. თანხმობას ვთქვით, გმადლობა. შემდეგი ახლოთ ინფორმაცია პარლამენტის წევრი გივი მიქანაძის მის მიერ პარიზში საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის იურიდიული ადამიანის უფლებათა საკითხთა კომიტეტის ხსნომაზე მონაცხოვრების შესახებ ანგარიში, ასევე ბატონ გივი მიქანაძის ანგარიში ისრაელში ვიზიტთან დაკავშირებით, ასევე გივი მიქანაძის ანგარიში ბულგარეთსა და ლატვიაში ანგარიში ვიზიტის შესახებ. ასევე გაწვით ინფორმაციას ეროვნული ბანკის საბჭოს წევრების პაპუნა ლეჟავას, არჩილ მესტურიშვილის, ნიკოლოზ გაგუას განცხადებების შესახებ ეროვნული ბანკის საბჭოს წევრების თანამდებობის გადადგომის თაობაზე. სხვა საკითხები თუ არ არის, ბიუროს სხდომა ამით დახურულია, გავაგრძელებთ პლენარულ სხდომას.